ძალიან სევდიანი პრობლემის გადაწყვეტაში უნდა დამეხმაროთ და ძალიან რთულ ყურადღებით მომისმინეთ. ეს პრობლემა სამ მეგობარს, ნიკას, თეონას და მარიამს ეხებათ. ამ სამმა მეგობარმა გუშინ გადაწყვიტა, რომ სოფლის შორე ახლოს ქარის წისქვილების ტერიტორიაზე საინტერესო თამაში გაემართათ. დაიწყეს კიდეც თამაში, მაგრამ მარიამი არ ჩაერთო ამ თამაშში. ზოგადად უნდა გითხრათ, რომ მარიამს ძალიან აშინებს ხმაურიანი თამაშები. რატომღაც ბავშვობიდან მოყოლებული ამ ხმაურზე აქვს ძალიან დიდი პრობლემა. ამიტომ ძალიან ხშირად ამბობს, რომ უბრალოდ აღარ სურს თამაში, რის გამოც მეგობრები მას დასცინიან. ასე მოხდა გუშინაც. მარიამს დასცინეს მეგობრებმა. მარიმ ტირილი დაიწყო და სახლში წავიდა. თქვენი აზრით, როგორ უნდა მოქცეულიყვნენ მეგობრები? აგრეთვე მაინტერესებს თქვენი აზრი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ იგრძნო თავი მარიმ. და თქვენ როგორ მოიქცეოდით ამ სიტუაციას რომ შესწრებოდით? რას გააკეთებდით? ძალიან გთხოვთ კომენტარებში დამიწერეთ თქვენი მოსაზრებები და იქნებ მარის დავეხმაროთ. აბა დროებით.